Да, დღევანდელ დღეს გითხარით კიდეც და ვაანონსე კიდეც, რომ არაჩვეულებრივი და ფანტასტიკური მომღერალი, კომპოზიტორი, კომპოზიტორ შემსრულებელი, ესე ვიტყოდი და უბრალოდ კარგი ადამიანი, ასე ალბათ ყველაზე დიდი რეგალია ამ ადამიანის ჩვენს ეთერში ფანტასტიკური კაცი. მე ესე მოიხსენებ ყოველთვის, მიშა ზაქარიაშვილი. როგორ ახარ მაესტრო? აგას ამ დგომარებაში როგორ შეიძლება იყოს ქართველი კაცი კარგი? აბსოლუტურად მე მესმის თქვენი, ჩემო ბატონო, და ძალიან დიდი მადლობა დღევანდელ დღეს ასეთ სიტუაცია როა გარეთ მობრძანდით ჩვენთან, მაგრამ ჩვენ თელიერი ერთად უნდა ვიყოთ და ზუსტად ამ განწყობით ვართ ახლა ყველანი აქ. როგორ ახარ? უკეთესობა ჯობია. აა, ну კარგათ ვარ, იმიტომ რომ დღეს ჩემი ძმისშვილის დაბადების დღეს არის. მილოცავ. და ლიკუნას მინდა აქედან ეთერით მივლოცო. რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ მოვალთ შენ უკეთესადიც შემოდაშა, მე ძალიან მიყვარხარ. შენ როგორც შემოქმედი, როგორც კაი ადამიანი და სიტყვა შესრულება რომ უნდა გასურათ, ეგ ხო ნათვა მიიღო და ამიტომაც მოვედით, თორე აბსოლუტურად გეთახსენ. შეიძლება ვერს არ გვემღერება და არ ემღერება, მაგრამ ჩვენი ბედი ესეთია. ნამდვილად. 1000 რამე ხდება მსახიობის თავს, მაგრამ სიტყვა მაინც უნდა გამოხვიდე. სპექტაკლი გაქვს. გადაღება გაქვს, უნდა გამოხვიდე და შენი სიტყვა თქვა. მიშა, ჩემი ბავშვობიდან მოყოლებული, ყოველთვის ათამამებ ქართულ საზოგადოებას იმ ჭეშმარიტი ჰანგით, რომელსაც ზუსტად მიშა ზაქარიაშვილის სტილის ჰანგი ქვია. ჩემი თაობა, ჩემამდე თაობაც, აი ცოტა ერთი ორი წლით უბრალოდ ვინც არის, ხო, ისინი მოესწრნენ ამ ესეთ სილამაზეს, როცა მიშა ზაქარიაშვილი უბადლოდ კარგ მუსიკას და ხარისხიან მუსიკას ქმნიდა. იმ პერიოდში ხარისხიანი. ამ პერიოდში ხარისხიანია, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ღირსშესანიშნავი და ძალიან ლამაზი ჰანგი ზუსტად ჩვენთან საათის დაწყების წინ გავიდა სიმღერა, რომელზედაც მინდა რომ 2:20 სიტყვა მითხრა. ძალიან გთხო, ერთადერთი ხარ აი ეს ფრანგულ სტილში გაკეთებული, რომელიც არის ფრანგულ სტილში, იმიტომ რომ აკორდეონია გამოყენებოდა, ნუ სტილი მართლა მოფრანგულო არის. არანჟირება გააკეთა ათს გარდაცვლილი, ესე და ნუ გარდაცვლილმა ნუგრი რუხაძე ჩემმა მეგობარმა და მე მგონი კაი გამოუვიდა. ტექსტი ეკუთვნის თემურ ჩალაბაშვილს და ეს იყო ჩემი ერთ-ერთი ბოლო სიმღერა, ბოლოს რაც ჩავწერეთ, ეს იყო აი ჩემ დაბადების დღეზე გავუკეთეთ ჩემს ოჯახს სურპრიზს და მე და ჩემო მეუღლე, რომელსაც საერთოდ ცხოვრებაში არ უმღერია, იმღერა და ეს იყო სერიოზული გაკეთებული სიმღერა, რასაც ქვია, ეს იყო აი ეს სიმღერა. და ძალიან მიხარია, რომ ძალიან ბევრ მაიტაცა და მეუნებია, რომ აი ძალიან მაგარი სიმღერა. ისე როგორ ჩვენ მეუნე. ხო, რა თქმა უნდა. და კიდევ ერთ სიმღერაზე მინდა, ნუ ფაქტურად დღევანდელ დღეს ალბათ ცოტათი მაინც შეფერება, ჩემო მთაწმინდა. ამ სიმღერაზეც მინდა გავამახვილო. როგავა და წლებს გახვება სევდა. ხო, ხო. ნუ ეს სიმღერა ედუარდ უგულავას ეკუთვნის, ლექსი, მუსიკა ჩემია, არანჟირება ზაზა კოჩიტაშვილი. ესე იგი, მაინც კოდა რო დავსვათ ამ თემასთან დაკავშირებით, სიმღერის ავტორია? ლექსის ავტორია სოსო ნადირაძე, პროფესიონალი ლიტერატორია. გასაგებია. კარგი, ძლიერი პოეტია. ჩვენი მეგობარი, სხვათაშორის ერთ 15-მდე სიმღერა გვაქვს დაწერილი სოსოს ტექსტებზე. არა, მაგარია. და ეს სიმღერა არის პირველი სიმღერა, რომელიც სოსოს ტექსტებზე დაიწერა. თუმცა სხვები უკვე გაკეთდა, მაგრამ ამის რიგი ახლა მოვიდა. რა შეეხება მუსიკაჟირებას, კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ ირაკლი მეთეშაშვილის გაკეთებული ისეთ ძლიერი მუსიკოსი როგორც ირაკლია, დიდი ძალა ესე თქვა სიმღერა რო გაკეთდეს ხარისხიანად. და მუსიკა ბისია. მუსიკის ავტორები გახლავართ: მე, ზაზა თაბაგარი და ზაზა სანიკიძე. სანიკიძე რვაში არიან, იმდენი არიან, უმეტი ვერ შეიძლება. რაზეა სიმღერა? სიმღერა არის სიყვარულზე. რა საკვირველია, სიმღერა არის სიყვარულზე, სიმღერა არის
ну მცირედ ფილოსოფიური გადახრით, ესე ვთქვათ. Ну ეს უკვე ცხოვრებისეული დაფიქრებაზე და დანარჩენი ახლა თვითონ სიმღერა იტყვის ალბათ. აუცილებლად, აბა მიშოქსმენ. აი, ერთს დავამატეთ, ირაკლის მინდა მოვეფერო მეთე შეშვის, იმიტომ რომ მე ბიჭებმა როგორც მითხეს, ირაკლის იდეა იყო რომ მე მემღერა ეს სიმღერა. და ესე თანხმედა რომ მოხდა, მომასმენა ზაზამ, მომეწონა და თან წარმოა რომ უმეორებდი რომ მე თუ სიმღერა არ მომეწონა არ შევწერ მეთქი. ასე მომეწონა ფაქტია. არაჩვეულებრივი ტექსტია ნამდვილად, აი სიმღერას ქვია ახლა მარტია. ახლა მარტია და იქ არის ისეთი ფრაზები, რომელიც გულთან ახლოს უნდა მიიტანოს სმენელმა და ნახოთ რა იქნება. ხომ არ იგეგმება კლიპის ამბავი? იგეგმება. კი, კლიპის ამბავიც იგეგმება და ამ შემთხვევაში გვინდა რომ მიშას ხედები გამოვიყენოთ როგორც მომღერალის უკვე თქვა თავისი თავი სიტყვა ამ სიმღერის შესახებ თქვა თვითონ თავად იმღერა, მაგრამ ნახოთ ახლა კლიპის გადაღებას რაღაც სცენარის მოფიქრება უნდა, ჯერჯერობით არ აქვს მოფიქრებული, თუმცა რესურსი იმის რომ გადავიღოთ გვაქვს. თუ მიშაც ჩაერთვება რაღაცა კარგი ვიზუალიზაცია თუ მოხდება ამ სიმღერის, თუ მივაგენით რამე ისეთ საინტერესო ფორმატს რო ხალხსაც მოეწონოს, გადავიღებ დაუცილებლად. ძალიან კარგი. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, ბატონებო, ბატონ ზაზა, ბატონ ზაზა. მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ მოგზანდით. მიშას უდიდესი მადლობა, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს სულ სხვა გვყავდა სტუმრად, მაგრამ როგორც გიორგი ამერიკაში მეთქვა, რომ მიშა მოსული ახალი სიმღერით, მეთქვა ყველაფერი გვერდზე მოდის ჩვენი. არ ვიცი, მინდა რომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გითხრათ. გიჟდები თქვენს ყველა აი თანამშრომლებს. შენთან პირველად ვარ სხვათა შორის. სულ თაკონდება ხოლმე. თაკოც მინდა მოვიკითხო და ყველა მომუშავე თანამშრომლებს დიდი მადლობა უთხრა. თქვენ მაცოცხლეთ გიორგის მინდა თქვა ჩვენ უსაყვარლეს მეგობარზე. რომ გიორგი რო არ ყოფილიყო საერთოდ ალბათ ჩემ გვარსაც დაივიწყებდნენ, იმიტომ რომ გიორგი არის არც ერთ გამოფენაში მონაწილეობას არ იღებდა, მოდი ერთი სიმღერა მომიტანე და აი სულ რაღაცას და ამიტომ გადავწყვიტე რომ ეს სიმღერა ჩაგვეწერა და დიდი მადლობა მასაც მინდა უთხრა. გაიხარეთ ჩემო მიშა, მე ერთს დავამატებ და მე მგონი საკმარისი იქნება ამ ყველაფერთან მიმართებაში. როდესაც საკმაოდ ისეთი მძიმე პერიოდი იყო და ეს პერიოდი მე ძალიან ძალიან მაგრად მახსოვს. მე რუსთაველი ვარ. და ხშირად იყო ხოლმე, ჩამოდიოდნენ პასიანსის ხალხი, ჩამოდიოდნენ მომღერლები დოიჯა და ასე შემდეგ. ერთ-ერთ კონცერტზე იყავი შენ, დოიჯა, ძია ოთარამიშვილი. კი. და ეს იყო თეატრში. ა მე ოთარამიშვილი და სოსო მაზმანიანს მიყავდა ეს. ხო, იყო ეგ ამბავი და ჩემი კონცერტი იყო დავლე ბაბარაშვილზე ვერ ხო კონცერტი და მეამაყება რომ ამონები დავესწრებ. თვითონ ოთარმა მითხრა რა მშვენივრად რომ ესე დავარქვა. კი ბატონო და კულისებში შემოვედი და ავტოგრაფი არა გიმახსოვრებათ ახლა. ავტოგრაფი გთხოვეთ და ფურცლის ნახევზე მეტი მე არ მქონდა. და ფანქრიდი იყო წაძრელი, რატომღაც ძალიან ძალიან ნანობ რომ ის ფურცელი მე დავკარგე. თუ დააგრძელებ ახლა შეიძლება ცრემლები დავამოდეს მეგეთ ძალიან ემოციო. ყველაზე მაგარი იყო, როცა ზია ოთარმა დაამთავრა თავისი სიმღერა. მერე გამოხვედი შენ და სიმღერა აი კაშნით, ქუდით და როგორც კი დაიწყე სიმღერა და დაინგრა დარბაზი. და იყო ესრებოდა სხვათა შორის აი ძალიან მაგარი პიროვნება რობერტ ბარძიმაშვილი. ხო, მე არ მიახერხე. თვითონ აიღო ბილეთი, აი რამხელა პაპივისცემა გამოხატა და ხო ხო როეთქვა ხო და ალბათიშებდით და შევიყო. არც ვიცოდით რომ იქ იჯდა და რუსთავის თეატრში. რუსთავის თეატრში, კი ბატონო. დიდი მადლობა იმ წამებისთვის, იმ წუთებისთვის, რაც ჩემი თაობისთვის ამ სიამოვნება მოგინიჭებია. შენ ჩემო მიშა, იხარე იბედნიერე ბატონებო. სამაგიეროდ ეხლა შენ მანიჭებ. გაიხარეთ. ბატონებო, კეთრიხრით თქვენს წინაშე, უდიდესი პროფესიონალიზმის წინაშე, ასეთი ადამიანი რო გიდგათ გვერდში და ესეთი ფანტასტიკური მომღერალი და კომპოზიტორი და ბატონებო და ქალბატონებო, მიშა ზაქარიაშვილი ახლა მარტია, ზაზა თაბაგარის და ბატონი ზაზა სანიკიძის ხელთქმნილი სიმღერა.
Tekstis autoria Soso Nadiradze, aranjireba Irakli Menteshashvilis studia Legato Records-ში ჩაწერილია. Fantastiuri dasakheleba studis, me ise vitkhot.